რამდენი იწევა დღეს, აბა? დღეს რამდენი წევთ? მაქსიმუმი. არ ვიცი, არასდროს არ ვაკეთებ ამას და. Просто сами бетеру дубайში სულები და არ იყიც. და 105-ია ბიჭო მაქსიმუმი. მიდი, მიდი 110 იწევა დღეს. ისე გახურდიო, არ დახარო რა ძალიან, ან სიცხე კარგად წავიდეს. შეჯიბრი დადიკიანთან როდის გაქვს? რო გითხრა? მას უნდა გამითხრა ორაფრის. ორაფრის ესე იგი შენ და დადიკიანი შეხვდეთ. მოსკოვში ხო? რუსეთში, კრასნოიარსკში. ну так ваша раз пикро баба а ну вещь всё варишь баба так рамидо а ну будет тебе нас почти гайчит деньги у нас могут кот дикац гуаклиет так а дикац это там вот я вот это сейчас გარიშარია თან ზელიმუთია და მოს შეგვეო 50-ია. იმას ერთი მიდება ნიძოს 50-ია. ხო, ერთი რამდენი უთმოდ. დავაი. აი და. უკვე ზონა გასა. ჰმ. რა ხათი თონა? რეა მაქსიმუმ საწოს მომრჩული და აღჭი. რამდენს ვამატებთ, აბა ეხ? 10-ი? არა, 10-ი მეორე ზეთი 16-ი. კი, მოთქვი რამდენია და გეტყვი და მე იმისთან მიხედვით ავლე 18-ი. ვაი. ადვილად. მოუჩვენე? ხელზე წაისვი, ხელზე მან რაფშია. აუ უნდა. არ უნდა, ხელზე კარგად წაისვი. მან დედიო ჩამოიყრა ისა. ეხა ეს წონა უნდა აწიო, ებრევი არ თამაშობ. ერთი ამოსული. ნახევარი წამი სამბავი. დავაი. აი და. ადვილა. კარგი. აღარ დაუმა იგაც რა პრობლემაა. მოან პრესუ 5 კილოს მეცავს, 5 კილოს. 5 კილოს. და ინახო 5 კილოს. ასე თი ეს არის. დავა. ორალი გამოჩი. ამოხ, მაგრამ ვიულიზი ამოხ. დავა. დავა ეგრევე. ეგრევე. დავიდა. დავიდა. მიდი, მიდი. აეგრე, ფაგო. დავა, იავრთიშაო. დავა, ეხლა შემზარავი ჩვენი მარცხენა პირველი
Ну, есть он, а, и вы, Леона, я люблю его в школе.